მოგესალმებით. Ცირე ტექნიკური ხარვეზი იყო ჩემი გამოუცდელობის გამო. ეთერშია საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალი პროექტი გადაცემა ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად. ჩვენ ვართ ყოველდღე პირდაპირ ეთერში საღამოს 7 საათზე და გვისმინეთ საქართველოს რადიოს ეთერში, გვიყურეთ საქართველოს პირველი არხის ვებგვერდზე, RTTVG, ასევე Facebook და YouTube არხებზე. გაიარეთ ფსიქოლოგიური კონსულტაცია სახლიდან გაუსვლელად და დაგვირეკეთ ნომრებზე 2-40-91-92, ასევე 2-40-92-92, პირდაპირ ეთერში მიიღეთ პრაქტიკული რეკომენდაციები და ასევე დაგვიმეგობრდით Facebook გვერდზე ფსიქოლოგიის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის სირთულეები ურთიერთობებში. მითუმეტეს დღევანდელ დღეს, როდესაც ჩვენ ვართ იზოლაციის პირობებში, როდესაც გჭირდება ჩვენი ჯანმრთელობის, ჩვენი ახლობელი ადამიანების და საერთოდ ერთმანეთის ჯანმრთელობაზე ზრუნვა და სახში ყოფნა, ძალიან დიდი აქტუალობა შეიძინა ურთიერთობების საკითხებმა. Და პირად, ასე ვთქვათ, კითხვებში, რომლებიც ხშირად თქვენ წერილებში ჟღერდება ხოლმე, ჩანს და ფიგურირებს ასეთი კითხვა, რომ განსაკუთრებით გართულდა ზოგ შემთხვევაში ეს ურთიერთობა და კონკრეტულად კი ეს შეიძლება იყოს წყვილებს შორის ურთიერთობა, ეს შეიძლება იყოს თაობებს შორის ურთიერთობა, რომელიც გარკვეულად ამ ვიწრო სივრცეში, მუდმივად ერთგვაროვან სივრცეში სახლში ყოფნაში, სახლში ყოფნის პირობებში, ნამდვილად მთელ რიგი გამოწვევების წინაშე გვაყენებს და გვიქმნის ხოლმე სირთულეებს. საკითხავი არის, რამდენად შეიძლება დავეხმაროთ ჩვენ თავს და ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩვენთან ურთიერთობებში მყოფ ადამიანებს, რომ ეს ურთიერთობები მაქსიმალურად ჰარმონიულად წარმართოთ. ანუ რამდენად შეგვიძლია ამ ურთიერთობების მართვა, შეგვიძლია თუ არა გართულებული ურთიერთობების გამოსწორება და საერთოდ რა გვიქმნის ხოლმე უთანხმოებას და კონფლიქტს. ეს ის თემებია, რომლებსაც ჩვენ დღევანდელ გადაცემაში განვიხილავთ. რა თქმა უნდა, როდესაც ორ მხარეზეა საუბარი და როდესაც ურთიერთობას, ან ინტერაქციას, ხო, ურთიერთქმედებას როგორც პროცესს განვიხილავთ, პასუხისმგებლობა გვეკისრება ერთის მხრივ სუბიექტს, რომელიც ობიექტთან არის კონტაქტში, და მეორეს მხრივ იმ მეორე მხარეს, მოსაუბრეს, რომელიც ჩვენთან კომუნიკაციის პროცესში იმყოფება. მაგრამ ვინაიდან ადამიანებს გვაქვს ურთიერთგაგება, გვაქვს სამეთყველო ენა, გვაქვს ერთმანეთთან საკითხების ახსნის და გაღზიარების შესაძლებლობა, ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია მშვიდ გარემოში დავსხდეთ, ვისაუბროთ და შევათანხმოთ ის საკითხები, რაც ჩვენ გადაცემაში მინდა, რომ პრაქტიკული, ასე ვთქვათ, რჩევების სახით გავაჟღერო და ვეცადოთ ორმხრივად, რომ ეს ურთიერთობა იყოს მაქსიმალურად ურთიერთგაგებაზე და ჰარმონიაზე ორიენტირებული. მე მანიშნებენ, რომ გვაქვს ზარი. მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. ესეთი რამე, ანუ კორონას ფონზე იმ ადამიანებთან, ვისთანაც არ მქონდა ურთიერთობა, დავახლოვდი და ახლობელ ადამიანებთან გამიუფასურდა ურთიერთობა და ვერაფრით ვერ ხვდები რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი. იქნებ თქვენ მითხრათ. მადლობთ დასმული შეკითხვისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ როდესაც იცვლება ფონი, ანუ როდესაც იცვლება გარემო და ველი, რომელშიაც ჩვენ ვარსებობთ და ურთიერთქმედებთ, ეს ველის და ფონის ცვლილება ხშირად და რამდენადაც რადიკალურია ეს ცვლილება, მით უფრო მნიშვნელოვან ცვლილებებს მოითხოვს ჩვენში. ანუ
ჩვენ გებით ხოლმე ასეთი გამოწვევის წინაშე, რომ სხვა ფონში და სხვა ვითარებაში, ანუ სხვა სიტუაციაში გჭირდება გადავხედოთ უამრავ საკითხს. ჩვენ წინა გადაცემებშიც ჰქონდა ამაზე მსჯელობა, ვთქვათ, როდესაც ფოთვაზე ჰქონდა საუბარი, აქედან გამომდინარე ვთქვათ უძილობაზე, როდესაც გვიშლის ხელს ეს აქტუალური საკითხები ჩაძინებაში და აქაც ეს საკითხი არის თქვენს კითხვასთან დაკავშირებული, რომ უნდა გადაიხედოს თქვენი მხრიდან, მე ვფიქრობ, და კარგია, როდესაც შინაგანი დიალოგის პროცესში ჩვენ თავს ვეკითხებით ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენზე კარგად, ჩვენ თავზე კარგად შეუძლებელია ვინმე გაგვცეს პასუხი, რომ რა არის რამაც ამ ვითარებაში და ამ ფონში თქვენი კითხვიდან გამომდინარე მიმიზი და უფრო მიბიზგა ისეთი ურთიერთობისკენ, რომელიც არც თუ ისე ახლო ურთიერთობების ფორმით ვლინდებოდა მანამდე, სანამ ეს კრიზისი დაიწყებოდა. სავარაუდოდ, რა თქმა უნდა, ეს ფორმატი არ გვაძლევს ჩვენ შესაძლებლობას, რომ ჩაუღრმავდეთ თითოეულ კითხვას, მაგრამ შესაძლებელია, რომ ის ურთიერთობები, რომლებშიაც თქვენ იყავით მანამდე, თქვენ ახლა დისტანციურ, ასე ვთქვათ, რეჟიმში, ხო, ჩვენ გვაქვს ერთი მხრივ სატელეფონო, მეორე მხრივ ონლაინ ურთიერთობის შესაძლებლობები, სხვა შესაძლებლობებს მოკლებულნი ვართ და სწორედ ეს არის ის ახალი ფონი, რომელშიაც ვიმყოფებით. და აქედან გამომდინარე, შესაძლებელია ის ადამიანები, ვისთანაც თქვენ იყავით კომუნიკაციაში, ახლა ამ დისტანციურ კონტაქტში ვეღარ არიან იმდენად, შეიძლება ორიენტირებული ამ პროცესზე, ან შეიძლება თქვენთვის არ არიან უკვე იმდენად საინტერესო, ან რაღაც ინტერესი და საერთო შესაძლებელია ნაკლები, ნაკლებად იჩენს თავს ამ ვითარებაში. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ურთიერთობას როგორც წესი დაახლოების თვალსაზრისით საფუძვლად უდევს საერთო საკითხები, ანუ საერთო შეხედულებები, ღირებულებები, საერთო გემოვნება, ან რაც უფრო მეტი გვაქვს საერთო ინტერესი და საერთო თვალსაზრისი, საერთო სწრაფვა, მით უფრო მეტად ვუახლოვდებით ერთმანეთს და რაც უფრო ნაკლებია ეს კვეთის წერტილები, შესაბამისად განსულა და დისტანცირება ბუნებრივია მეტად არის დამახასიათებელი. ამიტომ ალბათ კარგია, რომ ყოველ ურთიერთობაში ჩვენ დავსვათ კითხვა, რომ ამ რეალობაში და ამ ფონზე რამდენად გვაქვს საერთო ეს გადაკვეთის წერტილები, შეიძლება ეს, ასე ვთქვათ, საერთო სივრცეები, საერთო ველი, ხო, ნაკლებად არის უკვე ერთმანეთთან ახლოს ყოფნის შესაძლებლობის მქონე და აქედან გამომდინარე, ვინაიდან კონტაქტი, კომუნიკაცია, ურთიერთობა ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სფეროა, ჩვენ სოციალური არსებები ვართ, ამიტომ როგორც ჩანს, ამ ფონზე უფრო სხვა კონტაქტებმა შეიძინა უფრო მეტი მიმზიდველობა და აქტუალურობა. ახალი ზარი არის შემოსული, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხარ, ვუსმენ თქვენში კითხვას. აი, კორონავირუსის გამო სოციალურ ურთიერთობებს მოკლებული ვარ და შესაბამისად გამისას და მოთხოვნილებები მოუძინები ჩვენ პარტნიორის არმი. სიმართლე რომ გითხრათ, ეს სიმბიოზური ურთიერთობა მართლა ძალიან მაწუხებს, თუმცა ამ დროს ვხვდები, რომ ჩემს ქმედებებს მისმართ აბსოლუტურად გაუცნობიერებლად ვახორციელებ. აი, მაინტერესებს, როგორ უნდა მოიქცე, რომ ამ დროს შევინარჩუნოთ პიროვნული საზრები ერთმანეთის და ჯანსაღი ურთიერთობა ისეთივე, როგორც დავუშვათ ვირუსამდე ჰქონდა. მადლობთ კითხვისთვის. თუ სწორად გავიგე, ამ შემთხვევაში თქვენ ძალიან ინტენსიურად გახდით ამ თქვენს ურთიერთობაზე დამოკიდებული, როგორც ჩანს თქვენთვის ძალიან ახლობელ ადამიანთან, თქვენს პარტნიორთან, და როგორც ჩანს ეს სიმძაფრე, ვთქვათ, ამ ურთიერთობის მიმართ მოთხოვნილებას გულისხმობ, თქვენ თვითონვე რაღაც უჩვეულო ფორმაში გესახებათ და არგნებავთ, რომ დარჩეთ, ასე ვთქვათ, იყოთ ამგვარად დამოკიდებული ამ ურთიერთობებს და შეინარჩუნოთ თქვენი მესაზღვრები. ეს საკითხი მხოლოდ, ვთქვათ, კონკრეტულ, შეიძლება პარტნიორულ ურთიერთობებს არ ეხება.
ასეთი პრობლემა ხშირად დგას ხოლმე, ანუ მესაზღვრების გარკვეულად მესაზღვრების აღრევის, მესაზღვრების დიფუზურად გათქვეფის, აი ესეთი რეალური პირობები იქნება ხოლმე, როდესაც თქვათ ადამიანს რაღაცა დისკომფორტი აქვს, რომლის კომპენსირებას და შევსებას ცდილობს ხოლმე კონკრეტულად ადამიანთან, მეორე ადამიანთან ურთიერთობით. და აი ნებისმიერი დამოკიდებულება ფსიქოლოგიაში ამას ადიქცია ქვია ხო, მიჯაჭვულობა არაჯანსაღი ჩნდება ხოლმე, როდესაც ადამიანი უკვე აღარ არის საკუთარ ნებაზე და არჩევანზე იმდენად დამოკიდებული, არამედ ყოველ კონკრეტულ რაღაც უსიამოვნო სიტუაციაში უკვე რაღაც ობიექტზე, ობიექტის მიმართ ლტოლვითა და სწრაფვით ხასიათდება. და ამ შემთხვევაში შეიძლება ადამიანიც იყოს და ასეთი დამოკიდებულებები გესტალტ თერაპიაში, კონფლუენციური ურთიერთობა, სადაც საზღვრები წაშლილია და აღარ არის მე და შენ, არამედ არის მუდმივად ჩემი სივრცე, როგორც ჩვენ სივრცე, არა დიფერენცირებული, ეს სწორედ ხშირად რაღაც უსიამოვნებების გადაფარვის, შინაგანი დისკომფორტის გადაფარვის და ამ ურთიერთობაში გაქცევის, ვიხმარ ამ გამოთქმას, ურთიერთობაში გაქცევის ტენდენციით ხასიათდება. აი ძალიან მნიშვნელოვანია, ქალბატონო, რომ თქვენ დაერკვეთ რა დისკომფორტის გადაფარვას ცდილობთ ამ დროს, თუ კითვლით, რომ ხდებით დამოკიდებული ამ ურთიერთობაზე. აი წინა დღეებში მე მახსოვს იყო ერთი შეკითხვა, რომ დისკომფორტს და შფოთვასო კვებით, ანუ ჭარბი კვებით ვიხსნიო, ანუ აქაც ეს გადაფარვა და ამ შემთხვევაში კვების პროცესში ხო გაქცევა, აი ამ გემოს დაგემოვნებითა და საჭმლის მიღების დაკმაყოფილებით, აი ამ გასტრონომიული სიამოვნებით გადაფარვის შემთხვევა ჰქონდა. ესეთი ანალოგიაც შეიძლება მოვიყვანოთ, ნებისმიერი რამ ინტერნეტში და ვთქვათ გაჯეტებში თუ ვთქვათ აი ტექნიკაში გაქცევა და მუდმივად მიჯაჭულობა ამ სფეროზე, თამაშებზე, რომ აღარა ვთქვათ მავნენი ფთიერებებზე დამოკიდებულების წყარო ყოველთვის არის ის, რომ ადამიანი დისკომფორტს ვერ ძლევს, ვერ ახერხებს ამასთან გამკლავებას და ესეთი დაცვითი მექანიზმი ძალიან მავნე იჩენს ხოლმე თავს რაღაცაზე, რაღაც ვითარებებში გაქცევა. და ამ დროს მნიშვნელოვანია ჩვენ გავაცნობიერად, ცხადად ვიგრძნოთ ეს დისკომფორტი, არ გავრიყოთ და გავაცნობიერად რა არის ეს, რომ მოვახერხოთ თქვა სხვადასხვა შემთხვევაში სხვადასხვა არჩევანის, სხვადასხვა თავისუფალი ასე ვთქვათ გადაწყვეტილებებით ვარირება და არა ერთზე მიჯაჭვა. მე ახლა დიახ კლავ მამცნობენ რომ არის ზარი, შეგახსენებთ რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ და შეგძლიათ დაგვიკავშირდეთ ტელეფონის ნომრებზე 2 40 91 92 და 2 40 92 92. დიახ, აბა გისმენთ ყურადღებით, არის მის თქვენი ხმა თუ შეიძლება ცოტა ხმამაღლა რო ისაუბროთ? დიახ, გამარჯობათ, მოგესალმებით, სალმები რადიოსმენელს. დიახ, კალტონთი, ასეთი კითხვა მაქვს, ანუ ამ თვითიზოლაციის მდგომარეობიდან გამომდინარე ჩემს შეყვარებულთან აქტუალური ან ცოცხალი კონტაქტი აღარ მაქვს. დიახ, და აქედან გამომდინარე გძნობ რაღაცა გაუცხოვების ელემენტებს ურთიერთობაში, თითქოს ურთიერთობა ცივდება. არდა ეს ურთიერთობა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და არ მინდა რომ რაღაცა დავუშვათ დაცივდეს და დაიშალოთ და ჩამოშორდეთ ერთმანეთს და იქნებ მირჩიოთ რაღაცა, როგორ შეიძლება. მოდით დამატებით კითხვას დაგისვამთ თუ შეიძლება, რამდენად თქვენი შეყვარებული ამ შემთხვევაში ასევე არის თქვენთან დისტანციური ურთიერთობის მსურველი, თუ მის მხრიდან თქვათ რაიმე დისკომფორტი ამ ურთიერთობაში და შენელდა და ნაკლები სიხშირით გამოირჩევა ამ დისტანციურ ფორმატში?
იცით, ანუ ამ თემაზე საუბრისას მეუბნება, რომ ასე ჯობია და უშვათ, რომ ჩვენი სამოქალაქო პასუხისმგებლობა ბოლომდე დავიცვათ. თუმცა, ანუ მე მაინც მაქვს ის შეგრძნება, რომ ეს ისეთი კონტაქტი აღარ არის, როგორც დავუშვათ მანამდე იყო. Უკვე მოგეხსენებათ, ან უკვე დიდი პერიოდი გავიდა მას შემდეგ, რაც ამ ციცილიზაციაში ვარ და აი, ამიტომ რაღაცა ცოტა დისკომფორტს გრძნობ ამის გამო და ვფიქრობ, რომ ისიც ასე გრძნობს, თუმცა ამაზე პირდაპირ მაინც და მაინც არ მესაუბრე. კი ბატონო, დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. აი, თქვენ რა საკითხსაც შეეხეთ, ეს თემა მე მაძლევს საშუალებას გავამახვილო ყურადღება ისეთ უმნიშვნელოვანეს საკითხზე ურთიერთობაში, როგორც არის თვით გამოხატვა და აქტუალურ საკითხებზე საუბარი, აზრთა გაცვლა, გამოცვლა. როდესაც თქვენ გრძნობთ, რომ თქვენ გაკლიათ ეს ურთიერთობა, გასაგებია, რომ ჩვენ დღეს ნამდვილად გვჭირდება დისტანციურად ყოფნა ოჯახის წევრების გარდა ყველა სხვა დანარჩენებთან, მაგრამ ამ ვითარებაშიც აი ზუსტად ლოგიკური გაგრძელებაა იმ წინა თემატიკის, რაზედაც დღეს საუბრობდით, რომ შეიცვალა ფონი და ჩვენ გვჭირდება მოვარგოთ შემოქმედებითად ახალ ფონს, ახალი ურთიერთობა. დღეს ურთიერთობის თემა გვაქვს. როგორ შეიძლება ამის განხორციელება? რამდენად ჩვენ შეგვიძლია, რომ დისტანციაზე არ შენელდეს ეს ურთიერთობა, არ მოხდეს მისი, ასე ვთქვათ, გაფერმკრთალება და რაღაც შინაგანი უკმაყოფილების ფრუსტრაციის განცდა ამ ფონზე? პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ გამოხატოთ და გაუზიაროთ თქვენ შეყვარებულს, რას გძნობთ ამ დროს და რა გჭირდებათ უფრო მეტად, იმიტომ რომ შეიძლება თქვენ ზუსტადაც არ არის აუცილებელი მაინც და მაინც პირისპირ კონტაქტში, არამედ დისტანციურადაც შესაძლებელია ისეთ თემებზე იყოს ეს ურთიერთობა, მათ შორის ძალიან ინტიმურ საკითხებზე შეიძლება ამ დროს ურთიერთობის და საუბრის, ასე ვთქვათ, განვითარება და მაგალითად გამოხატვა, რას გულისხმობ ინტიმურობაში, რომ გამოხატოთ სიტყვირად თქვენ რას გზნობთ მის მიმართ, ვთქვათ, აი ამ სიყვარულზე ესაუბროთ მას და თხოვოთ მანაც, ასე ვთქვათ, თავის გრძნობის თაობაზე გარკვეული სიტყვიერი გამოხატულება მოსინჯოს, მესმის, რომ ბევრისთვის შეიძლება ეს უჩვეულოა, მაგრამ დღეს ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება პირისპირ კონტაქტში ჩვენ ამას მაინც და მაინც სიტყვიერი ფორმით არ ვახორციელებთ და სხვა უამრავი ფორმები გვაქვს, რომლითაც შეყვარებულებს აძლევს საშუალებას, რომ ერთმანეთს მიმართ სიყვარული და გრძნობა გამოხატონ, მაგრამ დღეს ეს შეხებითი კონტაქტი და ცოცხალი, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია აღარ არის რაღაც დროით შესაძლებელი. ამიტომ ჩვენ უნდა მოვარგოთ შემოქმედებითად ის, რაც გვაქვს და საუკეთესო, რაც კაცობრიობამ გამოიგონა, ეს არის საუბარი, დიალოგი, გულწრფელი, ასე ვთქვათ, თვით გამოხატვა, თხოვნა და იმის დაფიქსირება, რა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი და როდესაც ამას თხოვნის ფორმა აქვს და არა დავალდებულების, როდესაც მეორე ადამიანი ნამდვილად თუნდაც დისტანციურად გვიყურებს თვალებში და აღიქვამს, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თუ მისთვისაც მნიშვნელოვანი ვართ ჩვენ, ამ შემთხვევაში ჩვენი ურთიერთობა და პიროვნულად მნიშვნელობა გვაქვს, მას უფრო მეტი ალბათობა არის, რომ თუნდაც რაღაცა უჩვეულო სიტყვიერი გამოხატულების ფორმით მოსინჯოს მას. აი, როდესაც ვამბობთ, რომ რაღაც უნდა მოისინჯოს ამ დროს, აი ეს კრეატიული ექსპერიმენტი ნიშნავს ახალთან შეხება, იცით, ახლებურად, ახალ სიტუაციაში, ახლებური ფორმების ძიება და ცხადგრძნობა, რომ ეს ახლებური მცდელობები როგორ განიცდება. დამერწმუნეთ, რომ ეს ერთფეროვნების, ასე ვთქვათ, ერთფეროვნების გამორიცხვას და აი ამ ყოველდღიური რუტინის და ერთი და იგივე რეჟიმის პირობებიდან გამოსვლის შესაძლებლობას ქმნის. ძალიან დაგვეხმარება ასეთი ვითარება, როდესაც ჩვენ რაღაც სიახლეებს ვცდილობთ, ანუ ამას გულისხმობ შემოქმედებით მორგებაში, როდესაც ჩვენ ახლებურ
ფორმებს, ახლებურ სტილს, რაღაც ახალ ქმედებებს ვაგემოვნებთ და ვცდილობთ დაუკვირდეთ ამ გემოს და ხშირად გაუგებთ ხოლმე ამ სიახლეს გემოს და ისე შეიძლება მოგვეწონოს, რომ ეს დაგემოვნებული უკვე შეიძლება ძალიანაც დიდი ენთუზიაზმით დავნერგოთ ჩვენს პრაქტიკაში. კლავ მანიშნებენ, რომ ზარია, დაგვირეკეთ ნომერზე 2-40-11-92 და 2-40-92-92. თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. იცით რა არის, აი ამ каранტინის პირობებში ჩემს პარტნიორს ვუ მევეხმიანები და კონტაქტი იგვაქვს ხოლმე ცოტა ხანი, თუმცა თუ დიდხანს გავიძლებ და შემდეგ ჩხუბობს და მგონია რომ ჩვენი ურთიერთობა ამ კორონავირუსის ფონზე უკან და უკან მიდის და ცივდება და რა შემიძლია რომ გავაკეთო, რას მირჩევთ? დიდი მადლობა. მე ვფიქრობ, რომ ამ კორონავირუსის პირობებში და აი ამ ძალიან დაძაბული ემოციური ფონის მქონე გარემოში არა მხოლოდ თქვა შეყვარებულთან ურთიერთობა იწვევს ხოლმე კონფლიქტებს, არამედ ნებისმიერი ურთიერთობა უფრო მეტად, ასე ვთქვა, უფრო მეტი გაღიზიანებადობით, უფრო მეტი სირთულეებითა და დაძაბულობით ხასიათდება ხოლმე და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიქონიოთ მხედველობაში, გავითვალისწინოთ და როდესაც ამას წინასწარ, ასე ვთქვა, ცნობიერად განვეწყობით, რომ შეიძლება რაღაც უსიამოვნო საკითხზე საუბარმა გამოიწვიოს გარკვეული დაპირისპირება, აი მეტი სიფრთხილით მოვეპყროთ ამას, რომ ვთქვათ, უფრო მეტად ყურადღებით ვიყოთ, როგორ იწყება, ვთქვათ, ეს უთანხმოება, კონფლიქტი ამის ანუ უთანხმოების უფრო რთული ფორმაა, ხო? ეს იწყება უთანხმოებით, როდესაც ჩვენ ერთმანეთს რაღაც საკითხში არ ვეთანხმებით. მოდი ვთქვათ, რომ თავის თავად ძალიან რთულია ჩვენ ვიქონიოთ ყველა საკითხზე ერთნაირი აზრი. ანუ ჰარმონიული ურთიერთობა სრულად არ ნიშნავს ყველაფერში ერთმანეთთან თანხმობას. არამედ პირველ რიგში იმას, ასე ვთქვათ, იმის მხედველობაში მიღებას და იმაზე შეთანხმებას, რომ შეიძლება განსხვავებული შეხედულებები არსებობდეს, განსხვავებული თვალსაზრისები არსებობდეს და ძალიან მნიშვნელოვანია მივიღოთ მეორე ადამიანის თვალსაზრისი, თუნდაც ჩვენ განსხვავებულად ხედავდეთ ამას. ვთქვათ, მე ერთი მომწონს, მას მოსწონს მეორე. მე რაღაც ერთი მინდა, იმას შეიძლება სხვა რამის სურვილი აქვს და შეიძლება არ იკვეთება ეს ჩვენი შეხედულებები და სურვილები და ხშირად საოცარი ის არის, რომ ადამიანებს უჩნდებათ სურვილი, რომ დაარწმუნონ მეორე ადამიანი, რომ ის, რასაც პირველი ეუბნება, არის ჭეშმარიტება, სიმართლე და სწორი და იმან უნდა მიიღოს და აუცილებლად მის პოზიციაზე უნდა დადგეს, რაც თავისთავად აბსურდია, იმიტომ რომ ვის რა მოსწონს და ვის, ანუ გემოვნება თავისთავად და შეხედულებები ყოველთვის არ არის ერთნაირი და აი ამის წინსწრებით მხედველობაში მიღება და შინაგანად აი ამის მიმართ გარკვეულად ამ საკითხის გათვალისწინება უკვე გვაძლევს გარკვეულ პრევენციულ საშუალებას, რომ ჩვენ არ წამოვეგოთ იმ მომენტებს, როდესაც ვთქვათ, მეორე ადამიანს განსხვავებული აზრი აქვს. თუმცა შესაძლებელია კონფლიქტი ხდებოდეს მაშინაც, როდესაც ვერ ხდება ერთმანეთის გათვალისწინება, ანუ ერთი მეორეს თხოვს, რომ რაღაც ვთქვათ, მასზე ცუდად მოქმედებს და თხოვს გათვალისწინებას და ის მაინც იგივეს იმეორებს, ხო? ანუ და პირიქით შეიძლება ესეც იყოს. მე ამაზე დღევანდელ დღეს კიდევ განსაკუთრებულ ყურადღებას მივაპყრობ, ვინაიდან მინდა გარკვეულად გამოვკვეთო ამ პიროვნებათ შორის ურთიერთობის 4 მთავარი პარამეტრი, რომელიც ჩვენ დაგვეხმარება ამ ურთიერთობების რეგულაციაში და ჰარმონიისკენ წაყვანასა და ჰარმონიული ურთიერთობის მართვაში. ახლა კი მანიშნებენ, რომ ზარია, შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს 2-40-11-92, წინ ორიანით რა თქმა უნდა და 2-40-11-92. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობა, ქალბატონო თეა. გამარჯობა. დიდი მადლობა ესეთი გადაცემისთვის და გადაცემის ავტორებს და პირადად თქვენ. ეხლა კითხვა რაში მდგომარეობს, იცით, ამ იზოლაციის პირობებში მე და ჩემი მეუღლე და ბავშვები ვართ, საკეთილები.
მთელი დღე გადის ჯერ ბავშვების ყურადღების მიქცევაში და თავის მხრივ ბავშვებიც ძალიან აგზნებულები არიან, ვინაიდან ცულჩაკეტილები არიან. Და შემდეგ დღის მეორე ნახევარში ძირითადად თქვენი რეკომენდაციის სამეუბნებლად ვცდილობთ რომ ერთხელ მივიღოთ ინფორმაცია, მაგრამ ძალიან აქტიურად ხდება ანუ კორონავირუსზე ინფორმაციის მიღება ოჯახში. ანუ რეალურად მთელი დღეები გადის ფიზიკ ყურადღების მიქცევაში ბავშვებზე, მე რაღაც რუტინაში და ბოლოს კორონავირუსზე ინფორმაციის მიღება. გვირგვინდება ამით. კულტურად კი გაქრა კონტაქტი ჩემსა და მეუღლეს შორის. მესმის. და ძალიან დათხუნული გახლავართ მეც და მეუღლეს. ამაზე რამდენჯერმე ვისაუბრეთ კიდეც, მაგრამ აი საუბრად დარჩა ეს და რას გირჩევდით აი ესეთ სიტუაციაში? დიდი მადლობა. ძალიან აქტუალური საკითხია. ხშირად ჟღერს ზარებში კითხვა, რომ სადაც ბავშვები არიან და ბავშვები განსაკუთრებით განცდიან აი ამ იზოლაციის მდგომარეობას, როგორ შეიძლება მაქსიმალურად დავეხმაროთ ჩვენს თავს და ასევე ოჯახის წევრებს, რომ ეს ურთიერთობები და საერთოდ სიტუაცია არ გართულდეს და გამწვავდეს. და ასეთ დროს რაღაც თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია უკვე ვთქვით წინა გადაცემებში, მაგრამ ალბათ მოგვიწევს რაღაც საკითხებზე კიდევ აქცენტის გაკეთება. რაღაცნაირად ალბათ რაღაც ურთიერთობაზე ვსაუბრობთ, მეუღლესთან ერთად გარკვეული დღის განრიგი და მონახაზი უნდა გქონდეს. რას გულისხმობ ახლა? თუ ისიც თანახმაა და მომართულია იმაზე, რომ ოჯახში სიმშვიდე და მკეთილ განწყობა ასუფევდეს, კარგი იქნება შეთავაზება ვაზება და აი ახლა აქ ვიტყვი მთავარს. ნებისმიერ ურთიერთობაში, როდესაც ჩვენ საუბრობთ, კარგია მეორე ადამიანის ინტერესი ჩავდოთ ჩვენს შეთავაზებაში. თუ ჩვენ მხოლოდ ჩვენი ინტერესის გამოკვეთაზე და ჩვენი ინტერესის გაჟღერებაზე ვართ მომართულები, ჩვენ ვტოვებთ მეორე ადამიანის, ვთქვათ, სურვილებს და მოტივებს ამ შემთხვევაში მეორე პლანზე და მისი აღქმის ველში საერთოდ აღარ ექცევა და უჭირს ხოლმე მიღება იმისა, რასაც ჩვენ ვთავაზობთ. ამიტომ მაქსიმალურად ვეცადოთ პირველ რიგში, რომ რასაც ჩვენ ვთავაზობთ მეორე ადამიანს, ხო, მისი ინტერესი იქ გამოვკვეთოთ. ანუ ამ შემთხვევაში გამოდის, რომ ჩვენი ინტერესი და მისი ინტერესი უნდა გადავკვეთოთ რაღაცნაირად, თუმცა აქცენტი მის ინტერესზეც გავაკეთოთ და ვთქვათ რას მოუტანს და რას არგებელს მისცემს მას ესა და ეს საკითხი, რასაც მას ვთავაზობთ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში თუ ჩვენ მას ვთავაზობთ მაგალითად, რომ გადაინაწილოთ ბავშვებთან კომუნიკაცია და ამ შემთხვევაში ბავშვებთან თამაში თუ ბავშვებთან კონტაქტში ყოფნის პროცესი, გადაინაწილოთ დროში. მაგალითად, თქვენ რო უთხრათ პირობითად, რომ მაგალითად 10-დან მოდი 11-მდე თუ 12-მდე მოდი შენიყავი ბავშვებთან, მე ამ დროს ამას და ამას განვახორციელებ, მერე მე შეგცვლი, შენ ამ დროს შეგიძლია შენი საქმით დაკავდე და ვთქვათ რაღაც მერე შუაში იყოს, ვთქვათ, რაღაცა დასვენების საათი და ბავშვებსაც მიცეთ რაღაცა საშუალება, რომ ერთმანეთთან იყვნენ და რაღაც შევთავაზოთ შეიძლება აქტიობა, რაც მათ შეიძლება ერთად განახორციელონ რაღაცა თამაში. ნუ თუ არ გამოდის, ისევ მოგვიწევს, რომ ან გადავნაწილდეთ, ან ერთად განვახორციელოთ ეს ამბავი. აუცილებლად ბავშვებთან გარდა თამაშისა შემეცნებითი აქტიობები იყოს ჩართული, მხოლოდ თამაშიც ერთფეროვანია და მოსაბეზრებელი იქნება მათთვის. თქვენც ძალიან დაგქანცავთ ეს პროცესი, მაგრამ აი ამის ვარირება და ცვლა, რაც არის შემეცნებითი, იქ წიგნის წაკითხვა, იქ რაღაც მოთხრობის განხილვა, შეიძლება რაღაცა სამაგიდე თამაშები იყოს, ვთქვათ, ასევე ვთქვათ რაღაცა შემეცნებით და ინტელექტუალურ აქტიობებზე ორიენტირებული. და ამის შემდეგ, ესე იგი, საღამოს საათებში, რა თქმა უნდა,
თუ თქვენ ძალიან ძალიან ასე ვთქვათ გვიან აღდენთ აი ამ კორონავირუსის შესახებ ინფორმაციის მიღებას, მაშინ თქვენ ძილსაც კი ალბათ მოუტანთ რაღაცა სარისკო წინაპირობას შეუქმნით, იმიტომ რომ რეალურად ახლა ეს ნეგატიური ემოცია წაყვავთ. ამიტომ რაღაცნაირად ისეთ დროს დაგეგმეთ ამ ინფორმაციის მიღება, რომ მე შეძლოთ პოზიტიური ფონი შექმნა და ამის ფონზე, ასე ვთქვათ, საბოლოო ჯამში ბავშვები უნდა როგორმე მოვახერხოთ, იქნებ ადრე ავაყენოთ, რომ დაიღალნონ და მე აი ამ სხვადასხვა აქტივობების ცვლაში დაიძინონ მათ დროზე, რომ რაღაცნაირად თქვენ და თქვენმა მეუღლე მოახერხოთ პირადი სივრცის და დროის ქონა და რაღაც მშვიდი ურთიერთობა იქ ერთად ფილმს უყურებთ, რაღაცას მოუსმენთ თუ რაც იქნება ვთქვათ დაძინებამდე და რაღაცა დასვენების საათები, რაც შეიძლება ერთმანეთს შეთავაზოთ, ალბათ ეს იქნება მნიშვნელოვანი. მე მინდა ახლა ყურადღება გავამახვილო იმ საკითხებზე, რომელიც აი როგორც მოგახსენეთ, კონკრეტულად 4 პარამეტრის შემოთავაზებას, 4 პარამეტრის გათვალისწინებით ურთიერთობაში თქვენთვის აი ამ საკითხზე ფიქრისა და განჯის შემოთავაზებას გულისხმობს. რა 4 პარამეტრზეა საუბარი? ანუ ვართ ორი მხარე. მე და შენ ურთიერთობის ორი მხარე. Და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ესეთი ჰორიზონტალური პირობითად მიმართება, შეიძლება ვთქვათ, რომ გავაჩიოთ ეს 4 პარამეტრი, ვიზუალურად წარმოვიდგინოთ რაღაც როგორც რომბის 4 წერტილი და აი ეს ჰორიზონტალური მიმართება ასე გამოიყურება, რომ ვინ ვარ მე და როგორი ვარ მე, ან ვინმა ვარ მე, გულისხმება ვთქვათ მე როგორი ვარ. მე მიყვარს დღის განრიგი, თუ მე მიყვარს რაღაცა სულ სპონტანურ ყოფაში ცხოვრება, თუ მიყვარს უფრო მოწესრიგებული ყოფნა, თუ მიყვარს რაღაც შემოქმედებითი არეულობა. პირობითად ვამბობ, ვინ ვარ ნიშნავს როგორი ვარ მე. და მეორე, რა მიხარია და რა არ მიხარია, ანუ რა მინდა და რა არ მინდა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გამოვხატოთ აი ამ ჰორიზონტალურ ურთიერთობაში ეს საკითხი, რომ გაუზიაროთ მეორე ადამიანმა უნდა იცოდეს რა მსიამოვნებს და რა არ მსიამოვნებს, ვთქვათ, რა მიხარია და რა მტკენს გულს. და ეს ძალიან ადვილად შეიძლება განხორციელდეს, როდესაც ჩვენ ზუსტად ასევე ვართ მომართულები, მოვისმინოთ, ყურად ვიღოთ, გავითვალისწინოთ და ავამოქმედოთ მეორე მხრიდან, ანუ შენგან მომავალი აი ეს გზავნილები, ვინ ხარ შენ, როგორი ხარ, რა ქსიამოვნებს და რა არ ქსიამოვნებს, რა გიხარია და რა გწყინს. და აი ეს არის რაც ურთიერთ გათვალისწინების საუკეთესო შესაძლებლობას იძლება პირობითად, რო ვთქვათ, ჰორიზონტალზე. ეხლა რა ხდება ვერტიკალში? ვერტიკალში არის ეს ურთიერთქმედება მოცემულ მომენტში, როგორ მოქმედებს ჩემზე შენი ნათქვამი, შენი რეაქცია, შენი მოქმედება, შენი უკუკავშირი, ანუ ურთიერთქმედებაში შენთან კონტაქტი ამ მოცემულ მომენტში როგორ მოქმედებს ჩემზე. აი ამ საკითხის მიმართ გახსნილობა და ამ საკითხზე ასე ვთქვათ თვით გამოხატვა ასევე მნიშვნელოვანია. და მხოლოდ ერთ შემთხვევაში არის წარმატების მომტანი და გარკვეულად ორმხრივი შედეგის მქონე, როდესაც ასევე ჩვენ ვართ მომართულები მოცემულ მომენტში, მოვისმინოთ, გავიშინაგნოთ და გავითავისოთ, რას გვეუბნება ჩვენთან დიალოგში მყოფი ადამიანი, რომ ვთქვათ ამ მომენტში როგორ მოქმედებს ჩემი ესა და ეს გამონათქვამი, ან ჩემი ესა და ეს რეაქცია, თუ ჩემი ესა და ეს ქმედება. და აი ეს ურთიერთობები ფაქტიურად ასეთი გაცვლა გამოცვლის, ასეთი ურთიერთობაში ურთიერთ გათვალისწინების და ერთმანეთთან სრულ კონტაქტში ყოფნის პირობებში არის შესაძლებელი, როდესაც არ არსებობს
იძულება რომ შენ უნდა დაიქვემდებარო ჩემსას, შენ უნდა აღიარო ჩემი სიმართლე, შენ უნდა დამემორჩილო მე, მე ვარ მართალი და შენ უნდა ასე ვთქვათ, გადმოხვიდე ჩემ მოსაზრებაზე. აი ასეთი დომინაციის, ანუ მეორე ადამიანზე ზეგავლენის, მისი მართვის, ფლობის, ასე ვთქვათ, საკუთარ ასე ვთქვათ, პოზიციაზე გადმოყვანის და სხვისი შეცვლის მეორე ადამიანში, მეორე ადამიანის გადაკეთების ასეთი მცდელობები, რომელიც მინდა ვთქვა ზოგჯერ უნებლიედაც ხორცელდება, არის გარანტია ურთიერთობის გაუარესების და ძალიან დიდი სირთულეების მომტანია. პრაქტიკულად ურთიერთობების უმრავლესობა ფუჭდება კონფლიქტურ ვითარებაშია მაშინ, როცა ერთი ცდილობს მეორე გარდაქმნას და მეორე ცდილობს შეცვალოს პირველი. აი ეს არის კატეგორიულად გამორიცხული. ანუ ვიცოდეთ, რომ თუ ჩვენ ამას აქამდე უნებლიეთ ვახორციელებდით, უნდა მივაპყროთ ამას ყურადღება ჩვენი გარე თვითდამკვირვებელი, ჩვენი ასე ვთქვათ შინაგანი ფხიზელი და თვითდაკვირვების თვალი უნდა ყურადღებით ადევნებდეს ამას, რამდენად ხომ არ ხდება ეს ამბავი, ხომ არ ვცდილობთ, რომ ვიყოთ დომინანტურები და ხო არ უგულვებელყოფთ მეორე ადამიანს და მის შეცვლას და გადაკეთებას, ჩვენ თარგზე მოჭრას ხომ არ ვახორციელებთ და ამის მცდელობას ხომ არ ვახორციელებთ. მე მანიშნებ რომ ზარია გისმენთ ჩვენთან დასაკავშირებლად, შეგიძლიათ დარეკოთ 2-40-91-92 და 2-40-92-92. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. გამარჯობა. მოკლედ ასეთი პრობლემა მაქვს. მაქვს დიდი ოჯახი, სახში ვართ 8. დიახ. ან აქტიური ოჯახის წევრები მყავს და როდესაც ჩემს პირადი სისტემის და მქონდა ოთახიდან გამოვდივარ, აღიქმება რომ მასთან კონტაქტს წყვეტ და არ ვიცი როგორ გავაგებინო მათ ისე რომ არ ვაწყედმინო რომ ჩემი პირადი სივრცე მჭირდება და რაღაც მარტოობისთვის მინდა დრო დამრჩეს და და ვიცი რას მიწევთ. დიდი მადლობა. იცით, არ ვიცი რამდენად თქვენი შემთხვევა ამას განეკუთვნება, აი ამ ასე ვთქვათ გავრცელებულ კანონზომიერებას, როდესაც ადამიანი გულში ფიქრობს რაღაცას, რომ მეორე ადამიანი ხვდება იმას, რასაც თვითონ მიანიშნებს, თქვათ, ან რაც თვითონ აქვს მხედველობაში. აი სანამ თქვენ დარეკავდით ზუსტად ამ საკითხებზე, ჩემი მსჯელობის გაგრძელება არის თქვენი კითხვა ფაქტობრივად, რომ ჩვენ გულში რას გულისხმობთ და გულში რა, ასე ვთქვათ, ნაგულისხმევი რაც გვაქვს, აქაც სიტყვა გულია, ხო, გულისხმევა, გულში რაც გვაქვს, იმის მიხედვით მოვთხოვოთ ჩვენ ახლობლებს, ძალიან არასწორია. სამწუხაროდ ამის საპირისპიროდ ჩვენ ხშირად ვამბობთ იმას, რასაც ვთხოვთ ხოლმე და ამისთვის გვჭირდება სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მომენტში სხვადასხვა ისეთი მოქნილი ხერხების მოძებნა, რომ კვლავ გავიმეოროთ და ახლებურად ვთხოვოთ და სხვანაირად გავაჟღეროთ, რომ რაღაცნაირად გამოვხატოთ და შევასმინოთ ხოლმე ის, რაც ჩვენი სურვილი და ასეთი მნიშვნელოვანი აქტუალობაა. და ის, რომ თქვენ უბრალოდ ამ შემთხვევაში გულისხმობთ, შესაძლო, არ ვიცი, შეიძლება აქ სხვა შემთხვევა იყოს, მაგრამ რაღაცნაირად ჩემში ასეთი სურათი დაიხატა, როგორც თქვენ აღწერეთ, რომ თქვენ რაღაც იღლებით რაღაც მომენტში და გზნობთ, რომ ახლა თქვენ ჭირდებათ ცალკე სივრცე და ცოტა ხანი თქვენ თავთან დარჩენა და თქვენ გამოდიხართ იმ ოთახიდან და მერე იმ მეორე ადამიანს წყინს ამის შესახებ. მე რა თქმა უნდა ამ დროს ვარ მიმდევარი იმ პოზიციის, რომ სანამ გამოხვალთ თუ იმას წყინს, წინსწრებით შეამზადეთ ფონი. ანუ ჩვენ რასაც, ეხლა განვაზოგებთ თქვენი ნებართვით ამ საკითხს, ესე იგი რასაც ჩვენ უკვე დაკვირვებიდან გამომდინარე ხვდებით, რომ მოაქვს გარკვეული უსიამოვნება და უთანხმოება, ამ შემთხვევაში თქვენი ოთახიდან გასვლა მაქვს მხედველობაში, პირიქით ამ დროს შესამზადებელი რაღაცა წინსწრებით, რაღაც ზომების მიღებაზე ორიენტირებული მიდგომა უნდა დავსახოთ აუცილებლად მიზნად და
სანამ ამას განახორციელებთ, ხომ შეიძლება რომ გააზიაროთ, გაუზიაროთ თქვენ ოჯახის წევრს და უთხრათ რბილად ძალიან ასე ვთქვათ დაღლილი, მაგრამ მაინც შეიძლება ამის გამოხატვა, რომ რაღაცნაირად აი მოდი ახლა მინდა გთხოვო, რომ ცოტა ხანი მჭირდება დავისვენო რაღაცნაირად დაღლილობის გრძნობა შემომიტია და ხო არ იქნება პრობლემა ან იმედია რომ შენ გულს არ დაგწყვიტავს ახლა ჩემი ეს სურვილი და რაღაცნაირად როდესაც ჩვენ ადამიანს ვაყენებთ საქმის კურსში და ვუზიარებთ თქვათ რა არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი და საჭირო და თან ამას რაღაც კეთილგანწყობით და თბილად რაც არ უნდა გვიჭირდეს მაინც ვცდილობთ რომ კეთილად გავახმოვანოთ და შევუთანხმოთ მას აი ეს სიტყვა მნიშვნელოვანი რომ აი შეთანხმებული ქმედებები როდესაც ვეუბნებით რომ აი მე ეს მჭირდება და შენ როგორ მიიჩნევ, ხომ არ იქნება პრობლემა და შენ ხომ არ გიჩენს რაღაცა ვთქვა, გიქმნის სირთულეს. აი ეს ჯადოსნური სიტყვები მინდა გავახმოვანო. ხომ არ იქნებ, შენ როგორ ფიქრობ? აი ასეთი კითხვითი ფორმაში გახმოვანებული ურთიერთ გათვალისწინების გამომხატველი წინადადებები ძალიან გვეხმარება ჩვენ ურთიერთ შეთანხმების რაღაც საერთო წერტილამდე მისვლაში. მე მანიშნებ, რომ ისევ ზარია, ჩვენი ტელეფონის ნომერი გახლავთ 2-40-91-92 და მეორე არის 2-40-92-92. დაგვირეკეთ და დაგვისვით კითხვები პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით. გამარჯობა. პირველ რიგში დიდი მადლობა ასეთი საინტერესო და აქტუალური თემის წამოჭრისთვის. ეხლა რა მინდა რომ გითხრათ, ამ ვითარების გამო სახლში ვართ ყველა ოჯახის ყველა წევრი. იმდენად გვიჭირს უკვე ემოციების მართვა, რომ ხან რომელია ფეთქდება, ხან რომელი, ესე ვთქვათ. ყველაზე მეტად უჭირს მამაკაც ოჯახში და ერთი რო დაიწყებს მეორე აყვება, მეორეს მესამე. იქნებ რამე პრაქტიკული რჩევები მოგცეთ, როგორ მოვიქცეთ ასეთ შემთხვევაში? მადლობთ ამ მნიშვნელოვანი კითხვისთვის. საერთოდ მინდა ვთქვა, რომ ვთქვათ ეს აფეთქება, თქვენ ეს სიტყვა ახსენეთ, ანუ გარკვეული ემოციური აფექტაცია, ხო, მძაფრი ემოციური რეაქცია, რო ვთქვათ, ხო, რასაც ჩვენ ყოფით ენაზე აფეთქებას უწოდებთ, ბუნებრივად ხორციელდება დაგროვების შედეგად. ანუ როდესაც ჩვენ ვიკავებთ და ვაგროვებთ ემოციებს, მე ასე ვთქვათ, ხდება მათი ვულკანისებრი ამოფრქვევა. ხო, ამიტომ მე არ ვამბობ, რომ ადამიანმა აბსოლუტურად უაპელაციოდ უნდა აფრქვიოს თავისი ემოციები, მაგრამ ამ შემთხვევაში ხაზგასმას გავაკეთებ, რომ ემოციები შეიძლება გამოვხატოთ სიტყვიერად. ჩვენ ადამიანები ვართ და სწორედაც სიტყვები და მეტყველება იმისთვის გვაქვს გამორჩეულად ყველასგან, სხვა ცოცხალი არსებებისგან მოხედულობაში, რომ ჩვენ ამ დროს კარგია დავხარჯოთ ჩვენი ენერგია და ინტელექტუალური რესურსი იმის გააზრებაზე, როგორ ვთქვათ, როგორ წარმოვთქვათ ის, რასაც გძნობთ. და ფაქტობრივად დღეს მთელი დღე სხვადასხვა მთელი გადაცემა სხვადასხვა თვალსაზრისით და სხვადასხვა რაკურსიდან ამ საკითხებზე ვმსჯელობთ ჩვენ, რომ რამდენად მნიშვნელოვანი, რამდენად საჭირო და საკვანძოა, რომ ჩვენ გამოვხატოთ ეს ემოცია. და აი თქვენ ახსენეთ თქვენი ოჯახის წევრი მამაკაცი, რომელიც ფეთქდება ხოლმე, ხო? აი მაგალითად შეიძლება, რომ აბსოლუტურად მშვიდ გარემოში, როცა არავითარი გამღიზიანებელი არ ბობოქრობს ველში და კეთილ და ასე ვთქვათ ისეთ პოზიტიურ გუნებაგანწყობილებაზეა ეს ადამიანი, თქვენ რაღაცნაირად მიუჯდეთ რაღაც, რაც მას უყვარს, შეიძლება ჩაი შეთავაზოთ, ყავა თუ ასე შემდეგ, შექმნათ რაღაც პოზიტიური ფონი და რაღაცნაირად გაუზიაროთ, რომ განიცდით იმას, რომ აი ამ იზოლაციის პირობებში მასაც უჭირს ალბათ ესმით გესმით მისი და შეთავაზოთ, რომ რაღაცნაირად რო არ მოხდეს ეს აფეთქება, თუ რაიმე არ მოსწონს, მან მშვიდად სიტყვიერად გაგიზიაროთ და რო თქვენ მზადხართ მიიღოთ მისი თხოვნა, წარმოიდგინეთ რამდენად მისთვის იქნება რაღაცა შინაგანად სასიამოვნო იმის მოსმენა, რომ თქვენ ეუბნებით, რომ მზადხართ მოისმინოთ, როცა მას რაღაც შეიძლება არ სიამოვნებს.
და როდესაც თავაზობთ ამას რომ კი არ დაიგროვოს და ერთბაშად კი არ მოხდეს ამის ასე ვთქვათ ამოფრქვევა არამედ როგორც კი რაღაც უსიამოვნო სიტუაცია ვითარდება რომ ამ შემთხვევაში დაბალანსებულად და რაღაცნაირად კეთილგანწყობილად გამოხატოს ის თუ რა უქმნის მას დისკომფორტს და რო თქვენც მზად ხართ მიიღოთ ეს და თუ ვთქვათ დანარჩენებიც მხარც გიჭერენ რაღაცნაირად თქვენ მათი სახელით უნდა მიმართოთ რომ ყველანი მზად ხართ ამისთვის და ვთქვათ ის ადამიანი ვისაც ყველაზე ძალიან უჭერს და ამ შემთხვევაში ქმნის რაღაც კონფლიქტურ ვითარებებს დიდი ალბათობით აი ამ თქვენს კეთილ მზაობას და შემართებას რომ მას მეტად გაუგოთ და რომ ზრუნავთ მის დადებით ემოციებზე ამან გარკვეულად უნდა მოიტანოს შედეგი თუმცა მოდით შეჯამებისთვის ვიტყვიმე ახლა ამ საკითხს ახლა მთელი ჩვენი დღევანდელი გადაცემის განმავლობაში მე ვსაუბრობდი სწორედ ურთიერთგაზიარების და ერთმანეთისთვის ძალიან კეთილგანწყობილად ჩვენთვის საჭირო საკითხებზე და ჩვენ აქტუალურ ემოციებზე თვით გამოხატვის მნიშვნელობაზე გესაუბრებოდით თუმცა ნამდვილად არის შემთხვევები ახლა დეტალებში ვერ ჩავალთ როდესაც ადამიანებს ამის და მეუხედავად მაინც ან არ უნდათ ალბათ ამ ვთქვათ მნიშვნელოვანი საკითხების მიღება და გათვალისწინება ან არ ვიცი შეიძლება პიროვნულად თვითონ აქვთ რაღაცა გაჭიროება და პრობლემები პირადი რომელიც უშლის და აპრკოლებს მათ ამის გაგებაში მაშინ აქ უნდა ვამოქმედოთ პრინციპისაც არასჯობს გაცლას ჯობს და ამ დროს დისტანცირება თუნდაც როცა ადამიანი იწყებს ვთქვათ რაღაცა გაღიზიან ნების გამოხატვას და არანაირი კეთილი უკუკავშირი და კეთილდამოკიდებული და ამამშვიდებელი რეაქცია არ ჭრის, მაშინ ალბათ ჯობია სააბაზანო ოთახში გაბძანდეთ და რაღაც მისცეთ მათ გაგრილების საშუალება. გასაგებია, რომ ახლა გარეთ გასვლა არ არის რეკომენდებული და ის სივრცე რომელიც გაგაჩნიათ ამ შემთხვევაში აბაზანა რა თქმა უნდა პირობითად ვახსენე კარგია რომ გამოიყენოთ და განერიდოთ და მისცეთ საშუალება რომ რაღაცნაირად ამოისუნთქოს გაგრილდეს გადაუაროს რაღაც აი ამ ემოციის მოზღვავებამ და მშვიდობიან ფონზე რა თქმა უნდა ნამდვილად ღირს ამაზე გასაუბრება ოღონდ კეთილად და რა საქმის გარჩევის ფორმატში დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დიდი მადლობა თქვენი საინტერესო ზარებისთვის. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ყოველდღე 7 საათზე ვართ პირდაპირ ეთერში. ახალ გადაცემაში ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად. თქვენ შეგიძლიათ მოგვისმინოთ საქართველოს რადიოს ეთერში და გვიყუროთ საქართველოს პირველი არხის ვებგვერდზე RTTVG, აგრეთვე Facebook და YouTube გვერდებზე. ასევე დაგვიმეგობრდით Facebook გვერდზე ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად. ჯანმრთელობას, სიმშვიდეს და ჰარმონიულ ურთიერთობებს გისურვებთ. კარგად ბრძანდებოდეთ.